მოგესალმებით, დღეს სამშაბათია და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ახალგაზრდულ გადაცემას სტუმრად ვაკოსთან, მე მისი წამყვანი ვაკო ციკლაური ვარ. დღეს ჩვენ პროგრამა ფლექსის შესახებ ვისაუბრებთ. რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ამერიკაში გაცვლითი პროგრამა ფლექსიში მივიღოთ მონაწილეობა, რა გზები უნდა გავიაროთ და რაში დაგვეხმარებათ ამერიკულ სკოლაში მიღებული ერთწლიანი გამოცდილება. ამ თემებზე დღეს ჩვენ სტუმრებთან, მანჩო კაპანაძესთან და ნათია ლომიძესთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები. მოდი პირველ შეკითხვას ნათიას დავუსვა. მოდი ნათია, მოგვიყევი, როგორ მიიღე ამ პროგრამაში მონაწილეობა, რა გზები გაიარეთ? პირველ რიგში მოგესალმებით. პირველ, ანუ ზოგადად ტურას მოყვები, რა ხდება, როგორ უნდა მივიღოთ მონაწილეობა. ანუ პირველი ტური არის 14 წუთიანი ტესტი, სადაც არის თვალსები 16 შეკითხვა. და პირველ ტურში, ანუ მეორეში გადახვედი თუ არა, პასუხები არის იმ დღესვე და თუ გადახვედი მეორე ტურში, მეორე დღეს არის უკვე მეორე ტური, სადაც უნდა დავწეროთ სამი თემა, რომელიც ძირითადად ჩვენს ხასიათებზე და ანუ როგორი ადამიანი ვართ იმასთან დაკავშირებით არის, რომ უკეთ გაიგონ, სადაც 35 წუთი გვაქვს. ამის შემდეგ თუ ისე გაგვიმართლა და მესამე ტურში გადავედით, უკვე გვიკავშირდებიან და გვაცნობენ ამ ბავშვს, რომ გადავედით ანუ უკვე მესამე ტურში, სადაც ანუ თემაც არის დასაწერი, არის ტესტი ინგლისურის დასაწერი, აპლიკაცია არის დიდი შესავსები, სადაც ჯანმრთელობაზე საერთოდ ყველაფერზე ვავსებთ ინფორმაციას და ნუ მერე უკვე ლოდინი არის 4-თვიანი და მერე უკვე სადღაც მარტი აპრილის თვეში, ნუ თუ დაგიეკეს, დაგიეკეს და მისგან შეიტყვი ამ პროგრამის შესახებ. ამ პროგრამისგან შევიტყვე, ანუ ამერიკული საბჭოების ასისტენტისგან, რომელიც მობილურით დამიკავშირდა და ნუ მასნობა ამბავი, რომ ვარ ფლექსის ფინალისტი და ნუ რომელიც ისეთი გზნობაა, რომ ეხლა რა ვიცი. რამდენად რთულია ეს ეტაპები, რაც ჩვენ გაიარე? თუ ხარ მომზადებული და ანუ ფსიქოლოგიურად ჩვენ ხარ მზად იმისთვის, რომ გინდა ეს ნამდვილად და დარწმუნებული ხარ, რომ ეს ის არის, რისთვის შენ ამდენი ხანი შრომობდი, რთული არ არის, მაგრამ რა თქმა უნდა თავის ნერვიულობები და ფსიქოლოგიური დატვირთვა აქვს თავის თავად, მაგრამ მე ზოგადად ვარ ის ფინალისტი, რომელიც ბავშვობიდან ფლექსზე ვიცი და ბავშვობიდან თუ კი რამეს ვაკეთებდი, ყველაფერს ვაკეთებდი იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში მეათე კლასში ფლექსზე უნდა გავსულიყავი და მე უკვე ფსიქოლოგიურად იმდენად მომზადებული ვიყავი ამისთვის, რომ დიდად, რა ვიცი, რა გამჭირდა. თვითონ ეს ტესტი ხომ არ გაგიჭირდა? არა, პირველი ტურის ტესტი საერთოდ არ არის რთული, პირიქით ძალიან მარტივია, მაგრამ უკვე მესამე ტური არის რთული, სადაც გასაუბრებაც არის, ანუ ინტერვიუ. არის აპლიკაცია, რომელიც რთული შესავსებია სხვადასხვაშორის, იმიტომ რომ ექიმებთან უნდა იარო, ცნობები აიღო, ხო და ხო, ანუ სკოლის განაცხადში რაც მიწავდა სხვადასხვაშორის ამის გამო და ნუ საბოლოო ჯამში არ მიგონი ჟირდა, ხო, ჟირდა ნამდვილად. რას მოგცემს ამერიკაში ერთწლიანი განათლების მიღება? ზოგადად ეს ის ერთი წელი იქნება, რომელიც ჩემ ცხოვრებაში თითქოს დატოვებს. ზოგადად ცხოვრებისეულადაც, როდესაც ერთი წელი ხვდები ქვეყანაში, სადაც არასდროს არ ყოფილხარ და მარტო გიწევს რაღაცებთან, ბევრ რამესთან გამკლავება, რა თქმა უნდა ჩვენ ზოგადად ბევრ უნარჩვევებს შემატებს, დარწმუნებული ვარ. გარდა ამისა, ამერიკა არის ქვეყანა, სადაც მრავალი კულტურა იყრის თავს და თავისთავად ძალიან საინტერესო იქნება სხვადასხვა ქვეყნების კულტურასთან გაცნობა და ამავდროულად საქართველოს კულტურის გაცნობა სხვებისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ წინ ძალიან მაგარი წელი მოგდება. ძალიან კარგი წარმატებებს ვისურვებ. მანჩო უკვე იყო ერთი წლით კალიფორნიაში. დიახ. და სულ რამდენიმე დღეა, რაც საქართველოში დაბრუნდი. მოდი მოგვიყევი, რა განცდაა, როდესაც ჩადიხარ სრულიად უცხო ქვეყანაში? ძალიან ნერვიულობდი, ძალიან ახელებული ვიყავი, ყველანაირი განცდა ერთნაირად იყო, იმიტომ რომ აქ დავემშვიდობე ჩემებს, მეგობრებს, ოჯახის წევრებს და იქ სრულიად ახალ სამყაროში მივდოდი, სადაც არავის არ ვიცნობდი, მაგრამ იმდენად აღელვებული და გახარებული ვიყავი ამ მიღწევით, რომ ერთი სული მქონდა ახალი ცხოვრება, სადაც დავიწყებდი. იქ როგორია მაჩო სწავლა? იქ ყველანაირად განსხვავებულია სწავლა. ძირითადად აქედან მივდივართ მე-11-მე-12 კლასის მოსწავლეები და ვსწავლობთ იქ აურ ამერიკულ უმაღლეს სკოლებში. სკოლები არის სრულიად განსხვავებული. მე მაგალითად 7-საგან ვსწავლობდი, რომელიც ჩემი თავი რჩიე, მაგრამ ჩვენ ფლექსელებს მოთხოვნა გვაქვს, რომ აუცილებლად უნდა ავიღოთ ამერიკის ისტორია და ინგლისური ენა სკოლაში და სკოლები არის სრულიად განსხვავებული, ძალიან თანამედროვე.
და სრულად განსხვავებულია. ყოველთვის ფლექსში გვასწავლდნენ, რომ არაფერი არ არის ცუდი, არაფერი არის უკეთესი, ეს უბრალოდ არის განსხვავებული. გასაგებია, ოჯახი როგორ დაგხვდა იქ, სადაც ჩემ ჩაკეთა? ოჯახი ძალიან მელოდებოდა, თვითონაც ნამყოფები იყვნენ საქართველოში, მარტში ჩამოვიდნენ წინანწელს და გადაწყვიტეს ისე მოეწონა საქართველოში, რომ აი ქართველი ბავშვი აეყვანათ. ძალიან გახარებულები იყვნენ, დამხვდნენ აეროპორტში ძალიან ბევრი დიდი პოსტერებით, ბევრი საჩუქრებით. და იმიტომ რომ ერთი წელი ერთად უნდა ყოფილიყავით და თავიდანვე ძალიან ვცდილობდით რომ ძალიან ადვილად გაგვეგო ერთმანეთისთვის. ხომ არ გაგიჭირდა თავიდან კომუნიკაცია? არანაირად. ხარ სულიერ სხვა ოჯახში. არანაირად, იმიტომ რომ ვთვლი რომ ძალიან კომუნიკაბელი ადამიანი ვარ და სანამ აქედან წავიდოდი ვიცნობდი სოციალურ ქსელთ ქონდა ურთიერთობა ორი თვის განმავლობაში და რომ ჩავედი უკვე ძალიან ოჯახური გარემო დამახვედრეს თვითონაც, ჩემს გარდა უკვე ჩემამდე სამი მოსწავლე ყავდა 3 წლის განმავლობაში, მე მეოთხე ბავშვი ვიყავი, ამიტომ იმათმაც ისოდნენ რას აკეთებდნენ და მეც ვიცოდი რა მინდოდა რომ გამეკეთებინა. მაჩო, მაინტერესებს რით განსხვავდება საქართველოსი სწავლა და ამერიკაში, რა თქმა უნდა დიდი განსხვავებაა, მაგრამ აი როგორ შეადარებდი შენ? ჩემი აზრით, ამერიკაში უფრო განვითარებულია სწავლება, იმიტომ რომ იქ პირველიდან მეორე კლასის ჩათვლით ბავშვები სწავლობენ ყველასაგანს როგორც ჩვენ აქ, მაგრამ შემდეგ ამ უმაღლეს სკოლებში მე-9 და მე-12 კლასის ჩათვლით ისინი უკვე ირჩევენ თავიანთ საგნებს თვითონ და ასევე აქვთ პროფესიული სწავლებაც. მე მაგალითად მინდა რომ გავხდე ჟურნალისტი და ძალიან მაინტერესებდა როგორი იყო. და ამიტომ ავიღეო ჟურნალისტიკა ერთი წლით და ვსწავლობდი. არის ბიზნესას სწავლი, ან ფილოლოგიას, სხვადასხვა საგნებია ისეთი, რაც შეგძლია აიღო, ისწავლო და ნახო როგორია. ასევე ძალიან მუშაობენ გარემოს დაცვაზე იქაც, არც წიგნები გქონდა, არ გქონდა ბევრი საწერი არაფერი, უბრალოდ დავალებებს ონლაინ ყაძლებენ და ჩვენც დაბეჭდავდი და გადაგზავნდი იმეილით მასწავლებლებს. თავისუფალ დროს რას აკეთებდი ხო? თავისუფალ დროს ერთადად მოხალისეობდი სხვადასხვა ორგანიზაციებთან ერთად, რაც ჩემი ორგანიზაციის მოთხოვნაც იყო ასევე. ხანდახან პრეზენტაციებს ვაკეთებდი ხოლმე საქართველოს შესახებ სხვადასხვა ადგილებში. ასევე ცურის გაკვეთილებზე დავდიოდი, რაც არ ვიცოდი და იქ ვისწავლე და მეგობრებთან ერთად გარეთ თუ გავიდოდით, ვერთობოდით ხოლმე. რა განსხვავებაა საქართველოსა და ამერიკას შორის? და ესეც შეიძლება. აი, უდიდესი განსხვავება, ხალხი განსხვავებულია, ყველაფერი განსხვავებულია. იქ უფრო პოზიტიური ხალხია. და ძალიან თავისუფალი ცხოვრების წესი აქვს და თავისუფალ შარგულს ხმობთ ცუც. უბრალოდ არავის არაფერი არ აინტერესებს და ისეთ ცხოვრებით ცხოვრობ, როგორც შენ გინდა. და ძალიან პოზიტიური ხალხია, სულ იღიმიან, ძალიან თავაზიანები. თუ არიან პედაგოგები, მომთხოვნები, გთხოვდნენ რომ აუცილებლად უნდა გესწავლა, იმიტომ რომ შენ ხარ საქართველოდან ჩამოსული და ხარ ამ პროგრამით? არა, არანაირად. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს მასწავლებლები უფრო მომთხოვნები არიან და აი ისე ვიტყოდი, რომ საქართველოს მასწავლებლებს უფრო ადარდებთ ბავშვები როგორ ისწავლიან და ჩემ სკოლა ამერიკისთვის პატარა სკოლა იყო, 1700 ბავშვი ვიყავით და მასწავლებლები უკვე ისე იყვნენ, რომ შენ მე გასწავლი, თუ ისწავლი, ისწავლი, თუ არა და არა. და მე ვფიქრობ, რომ საქართველოს მასწავლებლებს უფრო ადარდებთ ჩვენზე, რამდენად ვისწავლით და რამდენად კარგები ვიქნებით ვიდრე იქ. შენ გახდი საუკეთესო მოსწავლე, როგორც ვიცი. აი ამის შესახებ რომ მოგვიყვე, როგორ მოხდა? კი, ესე კი, ну, უფრო მეტი, ესე იგი, რა მოხდა, რომ ფლექსის პროგრამაში არის 15 ორგანიზაცია. წელს უფრო მეტია, მაგრამ ჩემ წელს იყო 15 ორგანიზაცია. ჩემ ერთ-ერთია ჩემი ორგანიზაცია, რომელსაც WorldLink-ი ქვია და ჩემ ორგანიზაციებში ვიყავით 130 ბავშვი. ჩემი ორგანიზაციიდან ორი ჩვენგანი გავხდით თვის საუკეთესო მოსწავლე. ასევე იყო დანარჩენი 14 ორგანიზაციებიდან. ანუ 30 ჩვენგანი გავხდით თვის საუკეთესო მოსწავლე. შემდეგ მოხდა ჩვენს შორის შეჯიბრი და მე გავხდი დეკემბრისთვის საუკეთესო მოსწავლე კიდევ ამ 30 ბავშვიდან. ანუ მთელი ამერიკის მასშტაბით გავიმარჯვე და გავხდი საუკეთესო მოსწავლე. მე მაგარია. მადლობა. მანჩო, რა მითხომარ გავს ქართული და ამერიკული კულტურა ერთმანეთს? არა მგონია, ისეთი დიდ ვერ ვხედავდით მსგავსებას. რადიკალურად განსხვავდება. კი. და რა მოგცა ამერიკა?
America maybe tore out horribashits all and I'm to that chemi. America Gamzarta, Uprodamuki, the American Kata, it's El Sharat, Toshi, American Gamzarta. Zalian Shemtola, Zalian Damuki, the Belicam Hada, Torabis Mizanigamichina, Uprodidi, I come the flexi, Ochem Mizan, the Hug Ideo Prodidi, Mizanigamichina, Imedi Maxrom, Mivaka Mizan, Miznepsats. I was curious. I Red cone, the tapnaba mindo, the room, talent moment, and chemojahis, every be, makeup, rebi, oila. Magram, Tanzalian, Talian's Nelly, Oik, Scolis, the chemojahis, that Obam Toro, aesthetic argued Tertoba Conda, Sakarga Chevets, but Hertman is Talian argued Tertoba, Shenetam at Toshi. That's Nelly, Omati, that Obama Magram, Imitiarum, is a show to be touched when is a Tertman is work out. Համիտ ու միտի այս շեղթայու թերտմանեց։ Իձ իրա մայն տերսեր, ռոբորդ սխորուբ ենի կախալկազրդեմի, թու ապտ բերի կասարդովի, հասարդենտեմ են թավիս ու պատրոս ռոբորատ արև են։ Ձալիան մոմց ոսմի ամերիկոլի ախարկազրդեմի սխովրեպա, իմ որում պրո դամովուկ իտեպլ է բիարի անվիդրը չույնց է, դամաշի մատի կարը մոծուծ օպտխելս, թետքմից սկոլա չեմ մեկոբարիս, կոլի շեմդեք միտի ոդա սամուշակոտ։ Թեքսունտ իցլիտան ուկե ուղա իցղպսիք մուշավ, աս իմ տորոցալի են բեպրիս ծապիկ ոպիս ոբիեկտ էբի է թուրաղաց կասարդովի ծենտրեմի, կույրաշի դղեշի էրդի տախովի թեքսի սատի ու խուտի սատի շեղուծիլետ մուշավ Ի դիդի սուրվելի տրատքման դավրում դեպոտի, ողոնդ սամուդամունցած խորբլատ նամդուլա դարույցի մագրամ, սաստավուլած նամդուլատ մինդա դավրում է բատա, բնախոտ։ Կարգի է, ծարմատ է պեպսկի Սադաց սա իկնեբ սիտուածի էբի ամերիկուլի սկոլեմի դան, ամերիկուլի ախալգազրդովի սխորեմի դան, ուպրո մետի գայիգոն ամերիկած շտամամիսած սուրուլի դամոտիվածիա ումաղլդետ ամերիկաշից ասուլիստույստա, զոգադատ ջեր արվար Հատքման ունդը գամզրդիսի մաստան շետարաբի թույդրը չավալ, շեմ բևրի մեկոբարի մեկ ոլև առամարդ ու ամերիկի դան առամետ սոպլի ոտան դա ես ուկ է դիդի համարիս, զոգադը թեքուսմետի թխութմետի ծլիս գոգոստույս, գարդամ Իմի տոմրոմ անչերո չավալթիք մոտ խոնադիարո սակարտոլոզը պրեզինտացի է բունագավակ էտոտ դա չու են գույթ ոտեպ են չու ենք ունիս պատարա էլ չեպս։ Դա զուստադ ասև իրձենի թավի իմի տոմրոմրով չավետի դա կարտուլի տանի սամոսիտրովակ էթերդի սակարտվոզը պրեզինտացի էպս դա ասետի ինտ էրեսիտրովուկ ուրև դեն իմի տորով ձալի ամպերման ամսլո դարիցի սակարտվելո ռարիս։ Դա ոլա շտատի գոնիան, չեմ դ Հովուղսնի դիդարով ոլսրով է ուպնեպոտի, մեմ կոնի ապտորիսմին ունա գավուզարդոտ վլեկսելով, մայ միտարով ոլս ակճամոսլով դատ ամի շեմտեք դա, ձալիան սիամաղետ վիրսեպոտի խոմ է, ռոգորի ռիակցիա կոնդատ ամխելա ուպրալոտ հագուակ ու սակարտվելոշի դա, համիտով նամդույլատ ու պրոշեգի ուարդեպա սակարտվելով վիտրելիսա։ Մեզ դա համատեմ, որ առամարդորած մանչումախսենած ասուլի սպերի ոչի սակարտվելոշի ուարեպա, Դա մանչ որ արջև էպ սմիսց եմ, իմ ախալ գազրդեպց ու ինձ այի ախլա ունդը ծավիտիս, մագալտետ նատի աս, արջև ասմիսց եմ, ունդը գայիտուալից ինուս նատի եմ դա, նատի աս մս գավուսատ միտիս սրանդենում է նատամին սանցխի
ჩევას მივცემ, რომ უბრალოდ იყავით ის რაც ხართ და ძალიან ყველაფერი გააკეთეთ იმისთვის, რომ ეს წელი ისეთი გამოვიდეს, როგორც თქვენ გინდათ. Და ისე ამროთ ყველანაირად, იმიტომ რომ დრო გადის ძალიან ძალიან სწრაფად. ვერც კი გაიგებთ, არი დავდოთ საქართველოს მონატრებაზე, ძალიან მალე დაბრუნდებით და აქ იქნებით. ამიტომ ისე ამროთ ყველანაირად და საქართველოს წარმოაჩინეთ კარგად. დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები. მადლობა მარჩოშენ, ნათია, წარმატებებს გისურვებთ. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო სამხრეთის კარიბჭის ახალგაზრდული გადაცემა სტუმრად ვაკოსთან. დღეს ჩვენ გაცვლითი პროგრამა ფლექსის შესახებ ვისაუბრეთ. მე მომავალ კვირამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ, დიდი მადლობა რომ გვიყურეთ.